ერე გახლავთ დათო ჭიშკინაძე და ნუ მე ახლავე ვიცი რომ დათო გამორჩეული არის თავის პრინციპულობით პირდაპირობით და ყოველ შემთხვევაში ის რო იყო მურმანდუბაზე შევდგო მეორე კაცი ხარ შერვის დაშალე მერე მიყვა ეს ისა რა ვიცი ეკაბესელია და ეს ისა კიდე ყოველ შემთხვევაში ბევრი და ბევრი გამოაკდი და ჩამოშორდით რეფორმირებული პარტია არის აი დათო ემოცია არ მალაპარაკებს ცივი გონებით რა იყვნენ რო იდგნენ ერთად გეკაჩეპეს ტიპები იყვნენ ერთმანეთს გავდნენ და ყვთრის ფერი ედოთ უყველა ჩემის არის სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა იყო და ეხლა იმასთანაც საუბრობდი რა ქვია ეკაპესელიასთანაც ეს სალომე წინასწარ იყო გაგზავნილი მე მგონი საფრანგეთში რომ ესე თქვა შეერვილებინა აი ეს ვოიაჟი და შენი აზრი მაინტერესებს აი საით განვითარდება მოვლენები და წაკითხული გექნება ეს ამერიკის საერთაშორისო უმკაცრესი გააცხადება იყო რა ვიცი მოდი ერთად გავაანალიზოთ რა ხდება და გაბრაზებულები ვართ თუ აქამდე ისუათა თუ ხმარიათ ამერიკის საერთაშორისო სიტყვა გაბრაზება შეშფოთება აღშფოთება რა ხდება როდის თქვენ გაბრაზებული იყვნენ ნორიეგას პანამის საზე არა მე ვიზა ჩვენთან მიმართებაში საერთოდ როდესაც ხო არა ჯორჯ ბუშმა ნორიეგაზე თქვა გაბრაზებს ეს კაციო და როგორ დაამთავრა ნორიეგა მერე უნდა გაიწეს სამუდამო პატიურობი ჩასვეს ის რომ ქართულმა ოცნებამ თქვენ როგორც იძახით რომ როგორი სახეებით იცოდნენ რომ თავისთვის განაჩენი გამოგონდათ რეალურად რა დაიჭერენ ყველა ეხლა პრინციპში არა მე არ ვიცი ხა დაიჭერენ არ დაიჭერენ ერთადერთი რაც არის კონსტიტუციაში წერია ხო ეხა რომ ევრო ატლანტიკური ის მაშინ მაშინ ჩაწერდნენ დაფიქსირებული ანუ ქვეყანაში კონსტიტუციის წინააღმდეგ მიდიან და მეორე 2020 წელს გავაკეთებთ განაცხადო ეხა აი ამ განცხადებების მე რასაც ჩვენ ვისმენთ ნუ მაშინ უნდა თქვან რომ ის საარჩევნო კამპანია რომელიც ჩაატარეს რომ 2024 წელს გააკეთებდნენ განაცხადს ის კონსტიტუცია რომელიც მიიღეს ანუ ის მუხლი უნდა ამოიღონ მაშინ იმიტომ რომ კონსტიტუციას ეწინააღმდეგებიან ხო ამიტომ ეს დაუტოვოთ რომ იტყვიან იურისტებს ამაზე სალაპარაკოთ და ჩვენ ცოტა სხვანაირად შევხედოთ ხო და ეს ცოტა სხვანაირად შევხედოთ რომ რატო გააკეთა ქართულმა ოცნებამ ხო ვი რას იგებს ამითი პრაქტიკულად ჩვენ ხედავთ რომ ბიძინა ივანიშვილი თავისი გათვლებით თვლის რომ რეალურად ყველა იმ შეხვედრების მერე გარკვეულწილად რომელიც მიდის როგორი განვითარებაც ხდება რუსეთისა და დასავლეთის ურთიერთობებს შორის ამ ადამიანს გონია რომ თვითონ აქ უფლება რაღაცა იწინასწარ მეტყველოს და თვითონ წინასწარ გადაშეცვალოს კურსი არ იცის რომ ისეთი პატარა ქვეყანა როგორიც საქართველოა მას არაფრის უფლება არ აქვს რა ეს იქნება ალბათ თუ რაღაცა კურს შეცვლიან ჩვენთან მიმართებაში გარკვეულწილად რაღაც სხვა მიმართულებით ეს იმათ დიდების გადასაწყვეტია ისევე როგორც თავის დროზე ჩვენ რო არ ვიღიარებიეთ დასავლეთ ჩვენ ხო ვერ ვიქნებოდით დამოუკიდებელი ქვეყანა ანუ მათი გარიგებების შედეგად საბჭოთა კავშირი რო დაიშალა საბჭოთა კავშირის დაშლას რამდენი პუნქტი უძღოდა წინ როგორ მიდიოდა ეს ნაბიჯ-ნაბიჯ ხო შემდეგ მე ჩვენ გვახსოვს როგორ ხდებოდა უკვე საბჭოთა ქვეყნების ცალკეული აღიარება სხვათა შორის ძალიან დაგვიანდა ეს გარკვეულწილად რაღაც ნაწილი აღიარეს რაღაც არ აღიარეს ბალტიისპირეთი პირველივე სექტემბერშივე აღიარეს სანამ საბჭოთა კავშირი ოფიციალურად დაიშლებოდა ხო ჩვენ მოგვიტოვეს მე ბოლოს ანუ რეალურად ამას ხო ყველაფერს თავისი საფუძვლები უდევს, ანუ ეს სპონტანურად არ ხდება და იქ ჩვენ როგორი ბრძოლა გქონდა გამართული, მაგრამ მიუხედავად ამისა არავინ არ გვაღიარებდა. აი ეს არის მთავარი. ზვიად გამსახურდია 90 წლის ოქტომბერში იქნა არჩეული, მაგრამ საქართველოს გაეროს წევრად დაღიარება მიიღო 91 წლის 27 დეკემბერს. ხო, უკვე აქ სამოქალაქო ომი რომ ძინვარებდა. ანუ გამოვიდა რომ 22-ში დაიშალა საბჭოთა კავშირი. ხო, მაგრამ მე რას ვიძახი? საბჭოთა კავშირის დაშლამდე აღიარეს ბალტიის ქვეყნები, ანუ ვინ საჭირო იყო რომ ეღიარებიათ ის აღიარეს, რაზეც იყვნენ გარიგებულები და რაზეც იყვნენ შეთანხმებულები და ეს ზუსტად იმაზე რომ აქრო ზის ვიღაცა და რაღაცას რომ ოცნებობს რომ თვითონ ვიღაცას დაასწრებს და რაღაცას ხონჩით მიართმევს, არ გამოუვა რა, უნდა იცოდნენ რომ საბოლოო ჯამში ხალხის განწყობა ყოველთვის უფრო მნიშვნელოვანია ნებისმიერი სტრატეგიული პარტნიორისთვის ვიდრე ერთი კონკრეტული პიროვნების, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ძალიან ძნელია ადამიანები დაიმორჩილო მთლიანად ერთი კაცის მეშვეობით. რა, ეს საკმაოდ ძვირიჟდება და საკმაოდ სერიოზული პრობლემაა, როგორც რეპუტაციული, ისე
Zogadat, ra, sertut, urtulesi pirobebia, oznamerte saukune, shurisat svadasva mediji sašolebi arsuz, da mitumete se ha sakartvelo, romesat, praktikulat, erti nahevari, mosahleoba, kveqnis garet khavs, emigratsiashe, da romelits aktiurat, amaragebs dges kveqanas, kho mat kharze tskhoros. Asero, Ivanishvili, eseti ertpironuli gadatsqetilebebi, ro is vigatsas am kveqanas sadgats gadaabarebs. Ez არის იმდენად სტარი და ისეთი უსუსური, ისეთი უსუსური მცდელობა მისი მხრიდან რომ ეს პირდაპირ, ანუ შემდეგ ქართველების გულის მოსაგებად შეიძლება ეგ და მისი გუნდი იყოს სამაგალითო დაჟილი ზუსტად იმის მიერ. დიახ, და ესე ხდება ხოლმე რა, ამიტომ უნდა იცოდნენ საერთოდ ისტორიის გაკვეთილები საინტერესოა რა, ესე. მეთანხმები. აბსოლუტურად მეთანხმები გუბაძის გამოსვლას რომ ზოგადად საერთოდ მასობრივი არასოდეს არაფერი არ არის. ელიტები არიან პატარა ჯგუფები, რომლებიც ერთიანდებიან და ისინი იღებულობენ ქვეყნის მართვაში და მათ შორის ჭიდილიერ და ვინც სწორედ იქცევა ხალხის ხარდაჭერას ისპოულობს რა, ასე რომ ის რომ ვიღაცა ბევრი შეიკრიბება და არა სწორ იდეას, სწორად ჩამოყალიბებულ ადამიანების ჯგუფს, რომლებსაც ზუსტად ამოძრავებთ ის, რაც ქვეყანას ტკივა და ის ყოველთვის მოიპოვებს ხალხის ხარდაჭერას. სამწუხაროდ, დღევანდელი ჩვენი გადასახედიდან ჩვენ ხედავთ, რომ ის დოკუმენტი, რომელზეც დღეს ჩვენ საუბრობთ, ის თვითონ მცდარი დოკუმენტი იყო. თავიდანვე მცდარი დოკუმენტი იყო და მე მაშინ ვიძახდი, რომ ამ დოკუმენტ შესრულება არ უწერია. როდესაც შენ გიპრავებენ ეგრეთ წოდებულ არჩევნებს რაღაცა ხელმოწერის გამო, რომლის შემდეგაც, ანუ ქვეყანას, რომელსაც პრაქტიკულად მოსახლეობის უდიდესი ნაწილი მოლოდინით ელოდებოდა ქვეყანაში ცვლებებს და ეს ყველაფერი დამყარებული იყო არა შარლ მიშელის დოკუმენტზე, არამედ საყოველთაო პროტესტზე და ბოიკოტზე. ანუ როდესაც სანამდე მიდიოდა ეს პროტესტი და ბოიკოტი, მანამდე ხალხი იყო ოპტიმიზმით განწყობილი, რომ ამ ქვეყანაში არჩევნები რადგანაც არ აღიარდა, ხალხის ინტერესებს იცავს ოპოზიცია. როგორც კი შარლ მიშელის დოკუმენტი გაფორმდა, ანუ ცვლილებებმა პოსლეზე გადაინაცვლა, მოდით ესე რომ ვთქვა, ხო, 53 რაღაც პირობები დაიწყო, ძალიან ბევრმა ადამიანმა, ნუ ამას შეხედა ძალიან არა. აიცრა გული, კეთახმარი. კი, გაიცრა გული და ზოუყურებს, რომ ესე იგი ვისი გულისთვისაც ამან უნდა იბრძოლოს და ის თვითონ არ ბრძოლოს და პირველივე მოსახლეობში მზად არის ტყვეთ ჩაბარდეს, ხო? ეხა რა თქმა უნდა იმ ადამიანის თუ შენ არასოდეს არ იბრძოლებ და ამიტომ ის დოკუმენტი თავიდანვე იყო განწირული. ეს იყო მექანიზმი, რომ ამითი პრაქტიკულად ქართულ ოცნებას გაუპრავეს, არჩევნები შეიყვანეს პარლამენტში ოპოზიცია და ამ ოპოზიციამაც ახლა იმ სავარძლებში რო ჩაჯდნენ, ხო ხედავთ, ისეთი აი ჯერ უბრალოდ იმდენად პრიმიტივი როგორ უნდა იყო ადამიანების ჯგუფი, რომ საკუთარ ფრაქციას დაარქვა შარლ მიშელის დოკუმენტი. ეხლა გაცურებულების ფრაქცია და არ უნდა და გადაგდებულების ფრაქცია უნდა ერქვეს მაგათ რა. არ ვიცი მე, უბრალოდ ერთი რაღაცა არის, რომ როდესაც დღეს კიდე ცდილობენ, რომ თავი რაღაცა გამოიძვრინონ, რაღაც კაცრი ტონით ილაპარაკოს, ო, მორჩა, ქართულმა ოცნებამ გააკეთა. ეხლა როგორ გონიათ, რასაც ესენი ლაპარაკობენ, ეს დათვლილი არა აქ ქართულ ოცნებას? თქვენ თქმის არ იყოს, როდესაც საქართველოს პრეზიდენტი უკვე წინასწარ იქ წასული იყო. ანუ ეხლა თქვენ როგორ გონიათ, სალომე ზურაბიშვილი ეხლა რამდენი ხანია იმ სტრუქტურების თანამშრომელი იყო, ხო? საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი იყო, ხო? თუ ვიღაცა საგარეო საქმეთა თანამშრომლობა ისგონია უბრალოდ ეტიკეტი, რომ აქეთ როგორ დაიდო, დიპლომატია, რომ თეფში როგორ დაიდო და ვის როგორ ხელი ჩამოართვა, ძალიან ცდება, ხო? ნებისმიერი დიპლომატი, ეს არის გარკვეულწლად რაღაც სტრუქტურების გარკვეული ნაწილი, რომელიც როდესაც ეხლა ესეთი რაღაცა სანამ საჯაროდ გახდებოდა, მე დარწმუნებული ვარ, ის კულუარებში ამაზე ლაპარაკი იქნებოდა. რა თქმა უნდა, და ეს ყველაფერი რეაქცია გასინჯული არის, ყველაფერი გათვლილი არის. ეხლა დეპუტატი მაინც სამაგეროდ ამერიკის საელჩო კუბოს ჩადო. მე მოდით რა მარტივად ვილაპარაკოთ რა, ამერიკის საელჩო. ისერი ხო არ გაიყიდნენ ამერიკელები? არა, არა, სხვა რაღაცას ხო. ბატონო დავით, თქვენ შეხედეთ, კაცო, რა მაგასთან მიმართებაში როგორი ისინია, ხო? თვითონ ევროპასთან მიმართებაში ამერიკას როგორი ისინია, რაღაც და ერთ ეძახის მეგობარს, მეორე ეძახის მტერს, ხო? ახლა თვითონ ევროკავშირის ბატონღაც ჩვენ ერთიანი რაღაცა ნაწილი კი არ არის, კაცო, იქ ყოველს თავისი ინტერესი აქვს და საქართველოს გულისთვის არავინ არავის ომს არ დაუწყებს, დამერწმუნეთ რა. იმიტომ რომ
ჩვენ თვითონ არ ვიცავთ ჩვენ ინტერესებს. Მე ყოველთვის იმას ვიძახი, იმიტომ რომ აქა ორი მთავრობა, აქა ორი ხელისუფლება, არასოდეს არ არის ქართული ხალხის ინტერესების დამცველი. ანუ როცა შენ არ ახარ საკუთარი ხალხის ინტერესების დამცველი, ეს ხო ყველაზე კარგად, იმათმა ეციან ზუსტად იმ სტრუქტურებმა. და ისევე ოპოზიციაც რო ხარ და შენ რო გიყურებე, რომ ყოველთვის იმ პატარა ფურშეტის გულისთვის რო იქ ჩახვიდე, ყველაფერი სყიდი აქ ქართული ხალხის ინტერესებს. ამიტომ ეციან რომ არჩენ არაფერს არ წარმოადგენ. არაგაქ ის ძალა რო რაღაცა შეცვალო, ხო? აი მთელი პრობლემა ამაშია და იმიტომ აძლევს საკუთარ თავს მაგ უფლებას. ერთხელ რო გელი მგელის პრინციპია რა, აი ამ რო იძახი და ეს ხალხსო დაღალე, ზამთარში მოყვება, ზაფხულში მოყვება, 40 გრადუს სიცხეში მოყვება, 10 გრადუს ყინვაში მოდის, დგება, იწუწება, ჩკუბობ შენთან ერთად, ხო? და საბოლოო ჯამში რასაკეთებ? გვერდზე დგები. ეგ კი არა, აბსოლუტურად მეთანხმები ჟურნალისტების პათოს, რომ სადი აი არ იყო რა, ეხა რო ზღაპრებს ხვებიან. შარმიშერ რო ჩამოვიდა, პირველ საკითხად რა უნდა ყოფილიყო? 5 ივლისის ამბავი უნდა ყოფილიყო. იდგნენ ჟურნალისტები და ისინი აპროტესტებდნენ და პოლიტიკოსები არც ერთი არ იყო იმ თემით მისული. მივიტანეთ დოკუმენტებიო. რა დოკუმენტები მიიტანეს? გამაგებიეთ ერთი. რა ჟურნალისტებისგან გამოუკიდებლად მოიპოვეს დოკუმენტები? მაშინ რა ხელისუფლება მიცა და ხელისუფლების მიტანილი დოკუმენტები, გადაცემული დოკუმენტები მიუტანეს შარმიშელს? მე არ ვიცი ეგეთი რაღაცა. თქვენ მიეცით რამე დოკუმენტები ამ პოლიციელს, ამ იმას პოლიტიკოსებს, რომ მიეტანათ დარბევის და ოპერატორების ცემის? გამარჯობათ. რატო რა, თქვენ ტელევიზია არ მონაწილეობდა თუ რა? ჩვენი კადრები არა. აი ერთი რა, ხო და ერთი რაღაცა, ერთი რომელიმე ტელევიზიასთან მიმართული ან დარეკილი და გამორთმეული მოიტანონ, ხო? რა მიიტანეს? აი ეს არის ფლიდობა და ამას რო უსმენს მაყურებელი, როგორ შეიძლება მე შენ დაიჯერო იმ პოლიტიკოსის, რომელიც პრაქტიკულად მედიის საშუალებით ხდება ცნობადი? მედიის მეშვეობით ცდილობს ადამიანებს თავისი აზრები გააგებიოს და მე როდესაც ამ მედიას, ანუ შენ სამუშაოს ყველაზე მთავარს რაც არის, იმას რომ ესხმიან ხმას არიღებ. იმიტომ რომ არაწყინო, იმიტომ რომ იქიდან არ მოვიდა ესე იგი დავალება. ბევრი კითხვები გვაქვს ჩვენსა ყველასთან. რა თქმა უნდა, და მე ამ კითხვებს იცი რა არის საბოლოო ჯამში, საბოლოო ჯამში ღებულობთ იმას, რომ დღეს როდესაც ქართულმა ოცნებამ საკუთარ თავს მიცა ამის უფლება, ყველაფერი დათვლილი აქვს. ეხლა თქვენ როგორ გონიათ, ბიძინა ივანიშვილი ესეთი პრიმიტიული ადამიანია, თელმა ამ ეგრეთ წოდებულმა ჯიბეში ჩასმულმა ოპოზიციამ უფრო მეტად იცის? მე პირდაპირ გეტყვით რა, ცოტა ხანში დაინახავენ, ის კარგად თვლის რა ეს ოპოზიციონერები, ძი რო შევიდა, ვინ არია? ვაჭრები რა, სულ ვაჭრები არ არიან, ყველაფერზე ვაჭრობენ. აქიდან გამომდინარე, კანონებზე რო ვაჭრობ, ამდენი კომისიის წევრი მინდა რა, ეს რა არის? კომისიის ერთი რამე სახალხო კანონი იქ შევიდა, ის ჩაიწერა რომელიმე? არა, პროდუქტიულობა დაბალია ამ პარლამენტისას. არა, კაცო, იმ შარმიშელის დოკუმენტში ხალხის ინტერესები შეიძლება ყველაზე ძალიან და რო ერთი პუნქტი მითხარი ხალხის ინტერესების, რომელია ეგ გამომხატველი? ყველა ხო თავისას დარდობს იქ, არა? აქიდან გამომდინარე, საკმაოდ ცუდი დოკუმენტი იყო. ამ დოკუმენტის დარღვევა მე ვფიქრობ, რომ ხალხში არავითარ აღშფოთებას არ გამოიწვევს, რაც არ უნდა იმას აკრან, იმიტომ რომ თვითონ ოპოზიცია ისე მოექცა, რომ ყველაფრის საშუალება მიცა ქართულ ოცნებას. ქართულ ოცნებამ აწონ დაწუნა, უბრალოდ თვლარიციან კარგად, რასაც ქვია. შენ ინფორმაცია ახლა თელ თბილისი ის რომ დათო სისულელე გააკეთეს. რა თქმა უნდა სისულელე, მაგრამ მე კიდე ერთხელ ვიძახი, გუშინდელი განცხადებები რომ მოვისმინე მე, ანუ ოპოზიციის უმეტესი ნაწილი გამოდის და იძახის წავალთ იქ შევჩივლებთ. ბიჭო, საკუთარ ხალხს კი არ ელოდო, ხალხს კითხე, იქნებ მოეწონა ხალხს, აა ეს გადაწყვეტილება. შენ ხო როგორ შეიძლება ხალხს არაფერი არ კითხო და იმ წუთში იძახო, წავალ ამერიკაში, წავალ ბრიუსელში, ხო წავალ ვაშინგტონში, წავალ ბრიუსელში. რას ნიშნავს, კაცო? მე ვცხოვრობდი ესეთ ქვეყანაში, მაგას ერქვა საბჭოთა კავშირი. აქ რო რაღაცა უსამართლობა მოხდებოდა, ხალხი გარბოდა მოსკოვში რა. და ეს უმეტესი პოლიტიკოსების, ეხა ვინც გუშინ ეს განცხადებები გააკეთა, მაშინ საბჭო სტრუქტურებში მუშაობდნენ და ის აქ გამოყოლილო უფროსთან უნდა წავიდნენ. ის რომ მაშინ ქართველი ხალხი დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა და ქართველმა ხალხმა მოიტო, მოსკოვს არ მოუწია ჩვენთვის დამოუკიდებლობა. ხალხის ბრძოლა მოიტანა, 9 აპრილის ქართველების სისხლმა მოიტანა ის. ანუ თავისუფლებას და ღირსებას ბრძოლა უნდა და არა სადღაც საჩივრების წერა და ჩივილი და სხვისი განცხადებების წერა. აი ეს არის მთელი უბედურება. იმის მაგივრად რომ ყველაზე მთავარი აქცენტი გააკეთებულიყო საელჩოები კი არა, ყველაზე მთავარი დარტყმა ვის შეუძლია დღეს ქვეყანას მიაყენოს? ის ისევ
და დაუდგეს აი ამ ხელისუფლებას ყველაზე მეტი დარტყმა ვის შეუძლია მე ემიგრაცია შეუძლია ბატონო და უზარმაზარი ძალა გააჩნია თან ის კი არა ისინი ყოველდღე კონტაქტზე არიან საკუთარი ოჯახის წევრებთან ისინი ინახავენ საქართველოსი ოჯახების 80% იმად გადმორიცხვებზე ცხოვრობენ. ანი ბიჭი ხარ შევარდნაცდან მოყოლებული არ უშვებენ მაგათ რომ სიებში ჩასვა. ეხა ნახე ბატონო დავით მაგაზი არ არის ლაპარაკი. ეხა შევარდნაცის დროს შეიძლება როდესაც ტექნოლოგიები ესეთი განვითარებული არისო ეს აბსურდად მოგჩვენებოდა. ბოლო 1-2 წლის განმავლობაში ტექნოლოგიები იმდენად სწრაფად ვითარდება რომ დღეს შე როდესაც ლაპარაკობ უახლოეს 2-3 წლის პერსპექტივაზე, კაი ამ არჩევნებზე არესწრება, მაგრამ 2024-ის შეიძლება უკვე მიიღო გადაწყვეტილება და ოპოზიციას ეს მუხლიუნა ჩაეწერა რომ ნებისმიერი ქართველი სადაც არის, ვისაც ელექტრონული საბუთი გააჩნია, აქ გაცემული, ხო ჩვენ ხო გაცემული გვაქვს, ეხა ელექტრონულია, ყველაფერი ჩიპიო რო გაიძახია, კაცო იმაში ყველაფერი რო წერიაო ის ადამიანებს ხო აქვს პასპორტში ყველაფერი წერია, ყველა ბიომეტრიული მონაცემები. რა პრობლემა? იმითი შეგიძლია დარეგისტრირდეს საძგირად. აქ თუ არის სიაში დარეგისტრირებული რა, იქ ვერ დარეგისტრირდა, კომპიუტერით ვერ შემოვა? რა პრობლემაა, ხო? ამის სურვილი რო კონდეს. ყოველთვის გააკეთებ და ის ადამიანები აქტიური მონაწილეები გახდებიან, მაგრამ ეხა რა არის? იმის მაგივრად, აი ამ ხალხზე ყოფილიყო საერთო მიმართვა. რომ მათ მოუწოდონ იმ ადამიანებს, ვინც მარ აქ ოჯახებს ინახავს. ის ხალხი გააქტიურდეს, ის ხალხი მოვიდეს არჩევნებზე, იმ ხალხმა მიიღოს აქტიური მონაწილეობა, რომ როგორმე გარდავტეხოთ სიტუაცია, რატო? იმიტომ რომ ეს ხო რეპუტაციული ზიანი არის საქართველოსი. ეს ხო უბრალოდ უზარმაზარი დარტყმა იმ ემიგრაციაზე, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში ნელ-ნელა ფეხზე დადგა. და იქ ღირსებით იძახის დღეს რომ მე ქართველი ვარ და როდესაც მისი ქვეყანა აი ამას აკეთებს ის ხელისუფლება რომელიც ამაშია და რეპუტაცია ილახება ამ ქვეყნის იმ ადამიანებს გამოუსწორებელი ზიანი ადგებათ ეს ვისაც ემიგრაციაში ნაცხოვრები აქვს ძალიან კარგად იცის რას ნიშნავს იყო მაგარი ქვეყნის შვილი მაგარი ქვეყნის წარმომადგენელი აი როდესაც ამას გართმევს ვიღაცა აი მაშინ უნდა გამოფხიზდე ემიგრანტი იმიტომ რომ მეორე და მესამე და მეხუთე ხარისხოვან ადამიანად გადაიქცევი უპატივცემულობას და ეს ვიზა ლიბერალიზაცია ცია თუ გაუკმდა ეს ამდენი წასული ადამიანი ხო უკვე უკანონო ხდება აქამდე რომ კანონი ერათ არის იქ უცბად უკანონო ხდება უცბად ყველაფერი იკეტება და ეს ხო კატასტროფულად შეიძლება მოუბრუნდეთ პირადად მათ და პირადად მათ ოჯახებს. აი ბრძოლა რისთვის არის საჭირო. აქცენტები ამაზეა გასაკეთებელი. იქ უნდა მოხდეს ადამიანებმა, იქ უნდა შეაწუხონ ევროპელი ჩინოვნიკებიც, ამერიკელი ჩინოვნიკებიც და ამას უკვე გულგრავთ ვეღარ შეხედავენ, იმიტომ რომ ეს იქნება უკვე ხალხის მოთხოვნა. ეს არა პოლიტიკოსების მოთხოვნა იქნება, ეს იქნება მთლიანად მთელი ქართველი ერის მოთხოვნა. ამ ეს დროში გაწევადია ეს უცბად ვერ მოხდება. არა ბატონო დავით, ერთი რაღაც არის. ჩვენ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ. ყველა საქმე სჭირდება დასაწყისი. მაგრამ თავარი მესიჯი მოთხოვნა აქედან უნდა წავიდეს კაცო აქაურმა პოლიტიკურმა ელიტამ თუ არ მიმართა რა ის ყველაფერს ჭირდება ორგანიზება ანუ ეს ხო პოლიტიკურმა ელიტამ ოპოზიციამ უნდა თუ რო იძახი შენ რო რეპუტაცია და იქითკენ მიმაქანებსო ბჭო ყველაზე დიდი რაოდენობა ხალხის იქ არის გა 2 მილიონი კაცია გასული კაცო წარმოიდგინეთ რა ზია 90%-ზე ავიდა გასულების და მიდის და მიდის შეუქცევა და პოლიტიკაა ქვეყანაში ესეთი კაცო რომ გადი ამ ქვეყნიდან მაგრამ რა ამას ხო ჭირდება ორგანიზება, ჭირდება იქ ყველა ქვეყანაში, სადა დიდი ემიგრაცია, საბერძნეთი იქნება, იტალია იქნება, ამერიკა იქნება, ევროპის წამყვანი შტაბებია ეხა სასტრაფოდ გასაკეთებელი. იქ უნდა მოხდეს ამ ხალხის აღწერა, იქ უნდა მოხდეს ბოლომდე ინფორმირება. კანონმდებლობის უნდა გააკეთოს და ეს პარლამენტი. არა, არა, სხვა რაღაცას გეუბნები. ბატონო დავით, რომ ეს როგორ მოხდება არჩევნებამდე სანამ მივალთ მაგი მეორე ხარისხოვანია ჯერ პროტესტი უნდა იყოს ძალიან ორგანიზებული მთელი მსოფლიო ეს ხო არ არის მარტო აქ მაცხოვრებლების პრობლემა კაცო მე მაგას ვიახი მთელი ქართველების პრობლემა მსოფლიო სადაც არის ამიტომ იმა დიდი ძალა აქვს ამის გააქტიურება საჭირო შტაბებია რომ თელმა მსოფლიომ დაინახოს ყველაზე კარგად როდის დაინახავს ადამიანი ის მინისტრი არის თუ მინისტრის მოადგილე თუ დეპუტატი ევროპარლამენტარი რო გააღებს ფანჯარას დილი და რო გამოვა მანქანაში ჩაძრომა და ქართველი რო დახტება და ყველა-ყველას იცნობს ხო ეხა ისეთი ის არის ქართველები ზოგიერთი წარმატებულები და რომ მივადა რომ შეჩივლებს რომ ჩემ ქვეყანას მოდი ამას მოაპატიებ ჩვენი ინტერესების ესე შელახვას ჩვენ არ გვინდა ეს იქნება დაცვა საქართველოს ინტერესების სხვანაირად კიდე ერთხელ ვიძახი მარტო ის რომ წახვალდა ბრიუსელში რომელიღაცა ჩინოვნიკი ჩამოვა და აქ რაღაც განცხადებას გააკეთებს გულის მოსაფხანია ეგ რა ადამიანი უყურებს ტელევიზორში წაიკითხავს სოციალურ სეტში და გონია რომ მისი მონაწილეობა საჭირო არ არის
ამას აი პოლიტიკური სპექტრის მთელი უბედურება რა არის? ხალხს კი არ ეძახი, ეძახი ვიღაცას საშველად. ანუ შენ თუ მე არ მეძახი ბრძოლაში, მე რატო გამოვალ საბრძოლველად, ხო? ეს უნდა როგორც გავრილოვის ღამეზე ევროკავშირის მიმართ ეს ხალხი გამოვიდა, ხო? ანუ ეს ხო იმის ტოლფასი შეურაცხყოფაა ქვეყნისთვის. მოდი პირდაპირ ვილაპარაკოთ, კაცო. ანუ ეიქ სკამში ჩაჯდაო, გამსახურდია სკამში რო ჩაჯდა, რო ვიძახით, იმიტომ რომ ის სკამი თავისუფლების სიმბოლო იყო და ისე მოვიდა ოკუპანტი დაჯდა. დღეს შენ რო ამ განცხადებას გიკეთებს ადამიანი, ეს ხო იგივეა. იგივეა. და მაშინ რატო იძახი ბრიუსელში უნდა წავიდეო? ანუ გამოდი ისე ქუჩაში. სწორი ხა და რა სიმბოლურია, მაშინას პრემიერა და პარლამენტის თავმჯდომარე იყო კობახიძე და ეხლა პარტიის თავმჯდომარე იყო ორკლა ორჯერ სისულელეში გეხრია ეგ ტიპი რა. არა, მე მაგიტო ვიძახი რა. ხალხ ეს უნდა ვაქციოთ ხალხის პრობლემად. მაგრამ ხალხი არ იჯერებს, იმიტომ რომ ხალხის არ ჯერა ოპოზიციას, ოპოზიციას არ ჯერა ხალხის. მოდი მაშინ ესე გავაკეთოთ, დავანებოთ ოპოზიციას თავი. მედი ისა ხო ჯერა? ხელისუფლებას მოდი პირდაპირ ვაკეთოთ. მედი ხო ჯერა დათო, აგერავართ მედია შენს და მე ზივარ და უყურებ ხალხს. ცუდი საქმე გააკეთა იმ კომპანიაში. ძალიან, ძალიან. ის 11 ვე ცუდა დაამთავრებდა. აი, ღარიბაში შეხედეთ რა სახე ქონდა. ღარიბაში შეხედეთ, აი მართლა ცუდაა რა. აი ეს ვეხა ხომ მიხვდარ რა რისპა და ყველა გაიძახის დღეს დაიწერა რომ იმის ვაგირად გადადგეს. ანუ ამ პრემიერობის გულისთვის მაგ ადამიანს არ ვიცი მე რა განაჩენი გამოუტანა. ახალგაზრდა კაცს. ხო, ნუ ახლა ქართულ მოოცრებამ გამოუტანა რა. მიცა პრემიერ-მინისტრობა და აკეთებს ყველაფერს რა და ეს კიდე ითქეს. ნუ მე მეწოდება ადამიანურად, იმიტომ რომ ახალგაზრდა კაცია. ოთხი შვილის მამაა, კაცო, რაღაცა და იმის მაგერ და მეტნაკლებად ისე იყო რა, ხალხის რაღაც გარკვეული სიმპათია ქონდა ისე და სხვა იმეებთან შედარებით ქართული ოცნების მართლა დამფუძნებელი იყო, მებრძოლი იყო სულყველა და რაღაცა პარტიის ეხლა ანუ გამოვიდა რომ ერთი კაცი იყო ქართული იმასაც ისეთი რაღაცა მოუწეს ამ ჩანერგილებმა პირდაპირ გეუბნებით რა, რომ არ ვიცი მე რა, ეს უკვე მისი თავის სატკივარია და კარგად დაფიქრდეს, იმიტომ რომ კობახიძეებთან აი ამ თალაკვაძეებთან იმეებთან დგომა არაფერს არ იძლევა. ეს ხალხი არავინ არ არის, სადიკ არავის. ანუ თუ შენ გინდა არარაობასთან იდგე და არარაობის გულისთვის ისინი გაქრებიან. თალაკვაძეს ვერაფერს ვერ მიედავები, მოდი პირდაპირ ვთქვათ რა. არაფერი და ის უკან არიქში რო დგანან ვიღაცები, თან ნიღბები უკეთიათ, ეხა ვის ემახსოვრება გამაგებ, მაგრამ შენ წინ არიქში რო დგეხარ და რო არც გალაპარაკებენ. შენ რომელიც შარ მიშელთან პირველი იყავი შეხვედრაზე. იურიდიულად საქართველოს პირველი პირია. ხო და მაგას ვიძახი კაცო. და პარტია იძახის გავდივარო, ვა პარტიის თავმჯდომარე. ანუ ის რა პარტიულად ჩამოვიდა. ჩამოვიდა სახელმწიფო კრიზისის განსამუხტავად, ხო? შენ ხო ამ კრიზისის ხარჯზე გახდი პრემიერ-მინისტრი, რომ აი ეს რომ მოხდა ეს სამარცხვინო გადაწყვეტილება დაჭერის ამბავის, ხო? ანუ გამოდის რომ ყველაფერი ამაზე. აი ესა თუ ამაზე საუბრო დათო, მაშინ გახს ეს პასუხი. პრემიერ-მინისტრი ხარ, კონსტიტუციურად პირველი ტიპი ხარ, ხო? იმება ბაბატეო და ყველამ და შემთხვევით ტიპებთან რატო დადგექი? აი რა, ეგ არის, არ უნდა დამდგარიყო. არ უნდა დამდგარიყო. თუ ის არ აკეთებ და განცხადებას, საერთოდ არ უნდა ყო პარტია, თუ აკეთებ შეიძლება გვერდზე ყოფილიყო რა სადღაც. რა და ეთქვა რომ პარტიულად მოაწერეს, ხელი და პარტიულად გადიან, რატო დგები, ხო? აი არის რა, ანუ ეს არა ეს იმას ნიშნავს, ეს კობახიძის გადაწყვეტილება კი არ არის, ეს ივანიშვილის გადაწყვეტილება, ამიტომაა. ხო, ივანიშვილის ეგეთ გლახა იმაში რომ შეიძლება. ხო, ეხლა ნახეთ როგორი რაღაცა, როცა ივანიშვილის გადაწყვეტილება, მოდი პირდაპირ ვთქვათ რა. აი ამ იმითი იწება ქართული ოცნების დასასრულს. მე ვფიქრობ, რომ იქნება მესაპლავე მეკი კობახიძე იქნება. მე რამდენად უნდა ვთქვა? 25-26% აქვს რეიტინგი. არა აქვს მაგას მნიშვნელობა. ბატონო დავით, რაც არ უნდა იყოს, ყველაზე ცუდი ხელისუფლებაც კი არჩევნებში სულ ცოტა 30-დან 33%-ამდე იღებს. ეს დათვლილია, იმიტომ რომ არის კატეგორია ხალხის სულ რო ყველაფერი ცუდი იყოს, მაინც ხელისუფლება დააძლევს. არა, სიახლის ეშინი, ამიტომ ის რაც ესია, კაცო, სტატისტიკურადაც დათვლილი. ანუ ეს ის რაოდენობა, ანუ შენ როდესაც გაქვს 30-33%, ეს არაფერს არ ნიშნავს. ანუ შენ ხალხი ხარს არ, შენ თუ არა გაქვს, რატო არის 50%? იმიტომ რომ 50 და მეტი უნდა იყოს. ეს უკვე ოპტიმიზმის განწყობა. ანუ ცვლილებების ის არის და შენ როდესაც მხოლოდ და მხოლოდ 30-33% პროცენტიკა შენ ჩატვალე ნოლი გაქვს. იმიტომ რომ ეს არის ის ადამიანები, მათთვის ქართულ ოცნებას კი არა აქვს მნიშვნელობა. ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, იმას მიცემს ხარს. ანუ იდეოლოგიური მხარდაჭერა შენ არ აქვს.
Մոգախսենև տկել ապերս խոալ իգիվեր եժիմշում ուշահոս կավոկասի է ստուդիաս պեկտիկ, կարգատիկավիտ նախոնդիսիմ։